ამ ვიდეოში თოკო, ნიკა და გიგა დაწყვილდებიან ლუკასთან, ლაშასთან და გოგასთან. ასე, ასე და ასე. ვთამაშობთ ემოჯებით ქართული სიმღერების გამოცდობას. გამოუშვი. თუ ხვდები ეს რაში უნდა გამოიყენო? უნდა ვაწყვიტინო. კი ბატონო, რატო უნდა აწყვიტინო? პირველი ვინც ის ამბობს პასუხს რა. ქართული სიმღერები უნდა გამოვიცნოთ სმაილებით და წაგებული. იცი რას გააკეთებს? უნდა შეასრულოს დავალება აკაპელა კარაოკე. არაა პრობლემა. გამოიწერეთ ეს არხი, დალაიქეთ, კიდე რა ვიცით? გადმოწერეთ ეს ვიდეო და ხო. მატარებელში უყურებთ. ხო, მაგარია. კაი, დავიწყოთ, მზად ხარ? დავიწყოთ, კაი, მაშინ. ეს გავსვავთ თუ შეიძლება? მიდი. ამას თავი აქვს გაჭეჭყილი და შეიძლება ხმა ვერ გამოცეს რაღაც მომენტში და. ზღვა. ეს ზღვა რომ შავია? ზღვა ღელავს. ზღვა ღელავს. ეგეთი ინტონაციით თუ? ზექიმის ტარღებში 1000 ფერად. ხო, კი, ეგ არის. აბა. ზღვა ღელავს. მოიცა კაცო არის. გოგონა შევიდა კაფეში. მე არ შევყევი მას. ეგ არ არის? გოგონა შევიდა კაფეში, მე არ შევედი კაფეში. არის აქ. გოგონა შევიდა კაფეში, მე არ შევედი კაფეში. იო. მოიცა როგორ გრძელდება ეგ? გოგონა შევიდა კაფეში, მე არ შევედი კაფეში. იქ-ი ეხა და იქ კარგად ვერ დავამუღამე. კი, იქ-ი იყო, მე იქ-ით მივხვდი. მე ვქენი პირველი. ტროლაილას ფული რად უნდა, ტროლაილა თვითონ ფულია. ტროლაილა ის ტიპი. კი. ტროლაილას ფული რად უნდა, ტროლაილა. ის ტროლაილაა? ტროლაილას ფული რად უნდა, ტროლაილა თვითონ ფულია. ტროლაილა, თვითონ ფულია. ტროლაილა itself ფულია. ვახ, ძალიან დაიძაბა, 2-1-ია, ხო? მაგრად დაიძაბა. ძალიან დაძაბული. ძალიან დაძაბული. კითხვის ნიშანი, ქვიშის საათი, მიყვარდა. ეს ისეთი დაყივლება იყო, არ ითვლება. დრო დროზე ჩქარა მიქროდა, დრო არაფერზე ფიქრობდა. არა, ღადაო. რა ფერია ბედნიერება? უყურე, კითხვის ნიშანი, რა ფერი ბედნიერია, არა? ახლა ფიქრობს ეს არ ითვლება, კაცო, ეს მე მოვიგე. აა ჯერ მოიცი, შენც უნდა დააჭირო თუ იცი. იცი? რა ვიცი, მე შენც ახლა ფიქრობ. რამდენი დრო გავიდა, მართლა გავიდა. სიყვარულის ფერები სადღაც წავიდა. ვახ, ის წავიდა? იანა, იანა, იანა. დრო, დრო. დრო წავიდა. წავიდა. დრო, დრო, დრო წავიდა. სად არის? გავიდა. რამდენი დრო გავიდა, მართლა გავიდა. სიყვარულის ფერებით მართლა გავიდა. და იანდარა, იანდარა. იცი ეს სიმღერა? რა, პატარა. პატარა ხარ, პატარა ხარ. პატარა. ბავშვს უყვარს ლობიო? ჩემო გამზრდელო ლობიო, როგორ თუხთუხებ ქოთანშიო და? ჩემო გამზრდელო ლობიო. ერთი ყავს და ორი უნდა, ეგ არ არის? აუ, ხელი მე. აუ, მაგრამ მარტივი მართლა არ იყო, მარტივი არ იყო. აუ, ძალიან კაი. გამზრდელო ლობიო. არა, მაგრად მივდივართ, ეს ლობიოზე გამიმართლა. რა არის? სამი ფერი, მიყვარს სამი. შავი, შავი და შავი. სამი, სამი და სამი. შავი, შავი და აქ არის ჩემი ბინა, აქ ყოველი დილა დაიწყება როგორც წინა. სიმღერაზე ამბობდი ხო? შავი, შავი და შავი. ხო. ზაზა ჩვენი ძმა. ბიჭებო, ბიჭებო? მე ხო დავასწარი? აბა მიდი. საქართველო. მიდი. ჩვენ ვართ საქართველო? ეს არის საქართველო. როგორ არა კაცო, ახლა რო იმღერეს სოფი ევროპის ჩემპიონატზე. აჰა და იმდენი. საქართველო ა ხო. ა არ უთქვია. დაჟე არტისტი დავასახელე. ვინა? ტაჰა. ა ტაჰა საქართველო ა კი ბატონო მე ის მეგონა მგზავრების მეგონა. ა ის არის. საქართველოა. საქართველო. არა, კაცო, რა მგზავრები? ეს არის ტაჰას ჩვენ აქ ვართ, ჩვენ აქ ვართ. ხო? ეგ არის? მე მოვიგე? ძალა ერთად გავართ. ჩვენ აქ ვართ? უფ. დაიძინე. აუ, ჩემი რაღაც საბავშვო ის არის უეჭველი? ტელეფონი. იხედება, სათვალე უკეთია, ბავშვი, დაიბადა ბავშვი, ტელეფონი იხედება. მაინც დამსინა ამ ბოსი შვილმა მაინც დამსინა. დეგა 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 და. ტელეფონ დამირეკე ტელეფონო. შენ ზარზმისზე ველოდები. ხო. დამირეკე ტელეფონო, დამირეკე გელოდები, არ არის. ეს ბოლო. შენ მაგრა გცოდნი? არა, მე მაგრა ვიცოდი. ვიმღერი სამა მაგას. მასტერ? მაინც დამსინა ამ ბოსი შვილმა მაინც. მაინც დამსინა მასტერი? მართლა? აა, ხო, რთული იყო რა, იმიტომ რომ მე არავის არ დაუსინივარ არასდროს და ვერ გამოვიცნობდი ამ სიმღერას მე ვახდები. ბევრს სხვათა შორის. ბევრს. შენზე ფიქრები ქარს გავატანე, სიყვარული რაში გავატან, არა? შენ ეს შენ ვიცი და. შენ შენზე ძოში გადარგული არ იყო ბრატ. მიყვარხარ? მიყვარხარ? შენ? სახლი ავაშენე და ხედავ. ა იქ ააშენეს. შენზე ფიქრებს ბედავს გული თავხედი. შენზე ფიქრებს ბედავს გული თავხედი, კაცო. რა ვაცემინებდი მე ვერ მოვისმინე. რომელია? შენ ეზოში გადარგული ხე ვიყო. ხო, ეგ არის. რას ფიქრობ, რას? ასეთი არაფერი არ შექმნილა? რას გეძებო? ვაი რა შორს წახვედი. არა, შენ ძალიან კაი ბანი ხარ. მე ხომ? რა იქნება ჩვენს მახვილ? მეც ვიყო შენს ეზოში გადარგული ხე ვიყო. დავაი. ერთად აუ სავინოში ბალაობენ. აუ, მე ვქენი. რანაირად გავამეოროთ. გამეორება გვინდა. აი დავაი. ვარი. შავ ღვინოში ალუბლები ბანაობენ. შავ ღვინოში ალუბლები ბანაობენ. ბანაობენ. ეხა მე ხო დავასწარე ამის დაჭერა. ოი რა? კაი, ხო, მომიგო, ხო? მომიგო? მაინც ნიჩია გეიჩით. ნიჩია? მაშინ მაშინ რა უნდა გავაკეთოთ, იცი? მე და შენ ერთად უნდა ვიმღეროთ აკაპელა კარაოკე. კაი, მომღერეთ, აბა რა უნდა ვიმღეროთ. არა მოიცა, მე მოვიგე მაინც, ხედავ რა კაია ბიჭო. მე მორჩა, ლუკა ძალიან მაგარი ყოფილა ქართულ სიმღერაში, მე არ ვიცოდი. არ მეგონა, მე მეც არ ვიცოდი. ხო, ანუ გცოდნია და რავი ეხა. როგორ მოგეწონეთ თამაშის პრინციპი, როგორ მოგეწონეთ? კაიფი იყო. კაიფია, ხო? მომღერეთ ეხა რა უნდა ვიმღეროთ. კარგი, უნდა შევასრულოთ ჩვენი დავალება, რა ვქნათ, ესე მოგვიწია. კარაოკე კლაბ. ანუ ეხა ვმღერივართ, ხო? უნდა ვიმღეროთ კარაოკე, უხმოდ? შენზე ფიქრებს, ბედავს გული თავხედი. კითხვით აქ. კაი კითხვით აქ, მედია? სად გეძებო, ვაი, რა შორს წახვედი? რა იქნება? ბიჭო, იმას ნუ ელოდები. რა იქნება შენს მახლობლად მეც ვიყო. შენს ეზოში გადარგული ხე ვიყო. რამდენით გაასწრო? კუპლეტით გაასწრო. რა იქნება შენს მახლობლად მეც ვიყო. შენ. გადარგული ხე ვიყო. წინ თუ შენი სახე გადამეღობა. მინდა მზერად მინდა შენი ჭრდილიც მეყოფა. რა იქნება შენს მახლობლად მეც ვიყო. შენს ეზოში გადარგული ხე ვიყო. ძალიან მაგარია. აი გამოიწერეთ მეგობრებო არხი აუცილებლად. გადმოიწერეთ მეგობრებო. მადლობა გოგა. ცოდნია სიმღერები რა, ძალიან მაგარი ხარ. ხო, მოვემზადე სანამ მოვიდოდი. მადლობა რომ მოხვედი რა. გამოიწერეთ ბიჭების არხი ღამის სარდაფი ჩვენ ძალიან მალე დაგიბრუნდებით ჩვენ. გადმოიწერეთ და არხი გამოიწერეთ. დაალაიქეთ, შეინახეთ ფაილად კომპიუტერში. რა იცით რაში გამოგარდ. რა იცით რაში გამოგახტ. დაგვიწერეთ კომენტარებში როგორ მოგვეწონათ დღევანდელი ჩვენი smart game-ი. ყველაფერი დაგვიწერონ კომენტარებში ვაფშე. არა, არა, ცუდები არ გვინდა კაცო, კარგები დაგვიწერონ. ის ყველაფერი რავი რაც გაუსწორდებათ დაწერონ. Subscribe და ლაიქი მეგობრებო..